Komzadik, komzadik tabi. Ne sadece şöyle garibi o pisi. Hamar cobar, hamar cobar. Komzadik. Ne kadar da bir çabuk olur, hamar cobar. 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 Համար ջոբար, դայի խարիտ, պենց մի համար դայի սարիտ. Համար ջոբար, համար ջոբար. Համար ջոբար, համար ջոբար. Դայի խարիտ. Ara ara etkide gibi ya. Abi şuradan Takıdan beri Mayıs'ta kadamga kamaşı tutuyor. Bir öyle kişi mevuk mesi maklumam mida kada uçadı. Tam ge obis, hem tuğan delo bas, daç kebul. Baton kariyer tutana şunu da tam tane buli. Ligit sevramde, tam ge obis ligit sevramde. Sukmalas. Hem doğru, es çöndüs, kompüktöre bir dakmovan, mevuk aparat evi. Usnatur saris metad mişnolovan. Da es mişnoloba, gamo ikhate bas, şemdekşi, çamak zütmas ebo. Ro, კომპიუტერები მაგალითად ხელს უწყობს უსინათლოს პროფესიული გადამზადების თვალსაზრისით. ხელს უწყობს აგრეთვე რომ ინფორმაციის მოძიების თვალსაზრისით და ეს ყველაფერს ქმნის საფუძველს იმისას რომ ერთხელ და სამუდამოდ მოხდეს უსინათლო ინვალიდის ინტეგრირება საზოგადოებაში და ხელი შეუწყოს მის სრულფასოვან წევრად საზოგადოების საზოგადოებაში გახდომის. ამიტომ დიდი მადლობა ხალხო და აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს მთლიანად საქართველოს დღეს ჩვენ ვიმყოფებით უსინათლოთა კავშირში, სადაც სესამონის მუნიციპალიტეტმა გადავეცით სააღდგომო საჩუქრად ესენია ხმოვანი წნევის აპარატები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. ასევე ჩვენ მათ გადავეცით კომპიუტერული ტექნიკა, რადგანაც მათ იგზნონ თავის სრულფასოვან მოქალაქეებად. Დღეს სტუმრად ვიყავით უსინათლოთა საზოგადოებაში, საჩუქრად გადავეცით ორი ერთეული კომპიუტერი, პერსონალური კომპიუტერი, ასევე 30 ერთეული წნევის გამზომი აპარატი, რომელიც ხმოვანია და უსინათლოებისათვის არის ადაპტირებული. ეს ყველაფერი დაახლოებით 4000 ლარის ფარგლებშია და გამგეობა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის კვლავას განაგრძობს სრულას მათი უსინათლო საზოგადოების, ასევე სხვა სოციალურად დაუცველი პირების მიმართ. და გამგეობის სახელით მინდა მიულოცოთ ამდეგი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული ჩვენს უსინათლო ყველა მოქალაქეს და ყველა სოციალურად დაუცველს.